Ჩვენი სტუმარია მერის ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს უფროსი ვიქტორ წილოსანი. მოგესალმებით ვიქტორ, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობით. მოგესალმებით, მოესალმები თქვენს მაყურებელს. Თქვენ ახლა მოისმინეთ რეპორტაჟი, მოისმინეთ მოსაზრებებით, მოისმინეთ კრიტიკული შეფასებებით იმ პოლიტიკის, რომელიც აქვს არჩეული ქალაქის მერიას ამიმართულებით. მაგრამ მოდით ჯერ ვთქვათ ზოგადად ამიმართულებაზე, რომელიც კურსი აქვს აღებული მერიას საცობების მოსაგვარებლად. ზოგადად საქალაქო ტრანსპორტის მოსაგვარებლად ამართლებს ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა ამართლებს და კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არ არის რაღაცა ჩვენი მოგონილი რეფორმა. Ჩართული არის ამ რეფორმაში მსოფლიოს საუკეთესო ქალაქების გამოცდილების მქონე ექსპერტები, რომლებმაც შეადგინეს ეს რეფორმა იმ ქალაქებში, სადაც ჩვენ მოგწონს და არის იდეალური მდგომარეობა. ყველა იმ ქალაქში არის ეს ექსპერტები, არიან ეს ექსპერტები და შესაბამისად ჩვენ ვიცით, რომ როდესაც რეფორმა დასრულდება, ასე ვთქვათ, და ეს პროცესი დასრულდება და დასრულებას ამ შემთხვევაში ვეძახი იმას, რომ შეიკვრება ეს 10 ძირითადი დერეფანი, საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება იქნება გაცილებით უფრო სწრაფი, კომფორტული და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ჩვენ ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ისარგებლებს სამ ახლა როდესაც უსმენს ჩვენს და უყურებს ჩვენს გადაცემას მაყურებელი, მას მხოლოდ საექსპერტო დასკვნა არ შველეს ის პრობლემა და დისკომფორტი წარმოუდგენია, რომელსაც ის ყოველდღიურად განიცდის. 12 კვანძი, რომელსაც დაიწყეთ თქვენ რეაბილიტაცია, გამთ ესეთი გეგმა ამბიციური, ხოთა შორის 2023 წელს გეგმავთ ამის ბოლომდე მიყვანოს 12-ეს. ამბობთ, რომ 12 კვანძი მოწესრიგება გარკვეულწოდ ერთ-ერთი გასაღებია საცობების მოგვარ არების შესაძლებელია 2023 წლამდე ამის ყოველას 12-ე კვანტის მოგვარება? რა თქმა უნდა შესაძლებელია. ჩვენ როდესაც დაიწყეთ რეფორმა, ჩავიბარეთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, სადაც ერთი მხრივ ქონდა ძალიან ცუდი ინფრასტრუქტურა და გახსოვთ ალბათ როგორიც იყო, და პლუს ამას ჰქონდა 28 წუთი საშუალო მოლოდინის დრო. დღეის მდგომარეობით საშუალო მოლოდინის დრო არის 18 წუთი, თუმცა ჩვენი მიზანი არის, რომ 7-8 წუთზე დავიყვანოთ ეს მოლოდინის დროები და ეს 12 კვანძი, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ და არაერთხელ იყო გაჟღერებული ჩვენი მხრიდანაც, ეს არის ის კვანძები, სადაც ხდება ძირითადი შეფერხებები და ამის გამო დაახლოებით 1500 ბრუნი ვერსრულდება ყოველდღიურად, რაც ნიშნავს იმას, რომ მინიმუმ 100-150000 მგზავრი ვერ იღებს მომსახურებას ისეც, რომელიც არის დაგეგმილი. აი ეხლა ამას რომ ვიყვეთ, ამ თემას რომ ვიყვეთ, გასაგებია და ყველა ვიცით, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება არის მთავარი პრიორიტეტი ამ რეფორმაშიც. მაგრამ ჯერჯერობით ასე ვერ ვიტყვით, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი მგზავრობა ძალიან კომფორტული იყოს ბევრისთვის იმ დისკომფორტის გამო, რომელიც ქალაქში არის შექმნილი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ 12 კვანძის მოგვარების შემთხვევაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმდენად მიმზიდველი გახდება, რომ ჩვენ მანქანებს დავტოვებთ და მაგალითად გადმოვიჯდებით ავტობუსებზე. მაშინ ცოტა თავიდან დავიწყე. ჩვენი პრობლემა არის მანქანაზე მაღალი დამოკიდებულება და სამწუხაროდ ის არის იმისი ბრალი, რომ მთლიანად ინფრასტრუქტურა მორგებული იყო მხოლოდ ავტომობილზე და უგულებელყოფილი იყო თავიდან ბოლომდე ქვეითი ეკომეგობრული ტრანსპორტი, ეს იქნება ველოსიპედი თუ სხვა ეკომეგობრული ტრანსპორტი, და ასევე თავიდან ბოლომდე უგულებელყოფილი იყო საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩვენი მიზანი არის, რომ ადამიანებს მივცეთ გადაადგილების ალტერნატიული უსაფრთხო შესაძლებლობა და შემდეგ თვითონ უნდა აირჩიოს ადამიანმა, რითი გადაადგილდება, ეს იქნება ავტომობილი, ფეხით, საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ ასე შემდეგ სხვა. მაგრამ ეს ალტერნატივა უნდა იყოს თანაფარდი, ხო? რა თქმა უნდა, თანაფარდი უნდა იყოს და თანაფარდობა გულისხმობს იმას, რომ ის ურბანული სივრცეები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, თანაბრად უნდა გადაუნაწილოთ, როგორც ქვეით, ისე ველოსიპედით, ვინც სარგებლობს და ვინც საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობს და ვინც ავტომობილით სარგებლობს. ეს მდგომარეობით კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ გვაქვს თავიდან ბოლომდე ავტომობილს აქვს ოკუპირებული მთლიანად ურბანული სივრცეები და როდესაც ხდება თანაბრად გადანაწილება ქვეითისთვისაც და საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვისაც, რომელსაც 1,300,000 მგზავრობა აქვს მინიმუმ ყოველდღიურად, ხდება აი ეს პროტესტი, იქნება ის პროტესტი ავტომობილის მფლობელებისგან, რომელიც დღეის მდგომარეობით გვაქვს. თუმცა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ერთი, რომ ვინც ავტომობილით გადაადგილდება და მათ შორის მეც გადავადგილდები ავტომობილით, თუმცა საზოგადოებრივი ტრანსპორტითაც ძალიან ხშირად, ჩვენ აუცილებლად ვსარგებლობთ, აუცილებლად ვართ ქვეითად მოსიარულეებით და ქვეითისთვის უსაფრთხო
gada adgileba mnishnolovani ari. Tsalian dbeuri adgili ari, sadats fizikura trotuarits ar arsebobs da itsit tkuen magalitad beurjer tkmula amis chesakheb, igive Juanias kucha, igive sportis sasakhlis mimdebare teritoria, didi ghomshi gogs beuri eseti teritoriebi da atse shemdeg. Amito mnishnolovani ari rom sagzao mudrobis qvala monatsiles kondes usaptkhod gada tanabrad usaptkhod gada adgilebis shesadzlobloba. Kho, magrab ai ukore ai mrgolidan ekhla sazogadobero transporti gasagebe komfortuli sazogadobero transportul გასაგები, მაგრამ ვერ მოვაგდებ თუ ერენერად ავტომობილები კომფორტული საზოგადოებრივი ტრანსპორტი ნიშნავს არაკომფორტულ სამანქანო გადაადგილებას. მე მინდა გითხრათ თქვენ რომ ევროპის ძალიან ბევრ ქალაქში და თქვენ დარწმუნებული ვარ ხართ ბევრ ქალაქში ნამყოფი, სადაც საერთოდ არის ქუჩები, სადაც საერთოდ აგრძელული არის ავტომობილის შესვლა. ხო, მაგრამ ის საზოგადოებრივი ტრანსპორტი ისე დონეზეა რომ არ სჭირდება დარეკვა. ზუსტად მაგისკენ მივდივარ ჩვენ რომ პარალელურ რეჟიმში იმ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების კვალდაკვალ ხდება ავტომობილის შეზღუდვა. Ჩვენ ხო არ ვამბობთ რომ საერთოდ უნდა გავაუქმოთ ავტომობილები ან რაღაცა რადიკალური ქმედებები ხო არა გვაქვს დაწყებული რომ გავაუქმეთ რაღაცა ავტომობილისთვის მისასვლელი გზა და არ გავაკეთეთ საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გზა. Ჩვენ ვაკეთებთ ამას ნაბიჯ-ნაბიჯ იმ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების პარალელურად, სადაც ვახდენთ საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის ზოლების გამოყოფას, ბუნებრივია რომ იმ ტერიტორიაზე იზღუდება ან საავტომობილო ზოლი, ან საპარკინგი არეალი. ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესი არის და პარკირებაზე ხშირად არის რომ აი სადწაუყოვნოთ ავტომობილები დედაქალაქს უნდა ქონდეს. ჩემთვის მაგალითად ყველაზე მტკივნეული პრობლემა. პარკირება არის კერძო ავტომობილის გადაადგილების ახალისება და ზოგადად სატრანსპორტო პოლიტიკის მართვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი არის და ბევრ ქალაქში ამას იყენებენ ჩვეულებრივად იმისთვის რომ შეიზღუდოს ავტომობილზე დამოკიდებულება და გაიზარდოს და პრიორიტეტული იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ბევრ ქალაქში და ჩვენც დავიწყეთ ეს მიდგომა, იცით რომ არის ფასიანი იმ ადგილებში სადაც მაღალი არის მობილობა, არის ფასიანი პარკირების ადგილები და თუ არ უშველა ფასმა და მაინც მაღალი არის მიზიდულობის ადგილი, ხშირ შემთხვევებში ისეთ ადგილებზე უქმდება კიდევაც პარკირების ადგილები. შესაბამისად არ ჩვენ არა ვართ გამონაკლისები და ზუსტად ამ მიმართულებით მივდივართ ისეთ ადგილებში, სადაც შეგვიძლია რომ პარკირებები დავტოვოთ მაქსიმალურად ვცდილობთ, თუმცა იმ თუ ვაკეთებთ ასე ვთქვათ ალტერნატივას ან საზოგადოებრივი ტრანსპორტის ზოლის სანაცვლოდ რაჯობია იმ ტერიტორიაზე გაუქმდეს საპარკინგი არეალი თუ შეიზღუდოს ავტომობილისთვის ზოლი და იმის მიხედვით ვიხედავთ გადაწყვეტილებებს. Ну ამ თემაზე უკვე ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ დაუსრულებლად, მაგრამ ამდენი დრო არა გვაქვს და ახლა რომ შევაჯამოთ გარკვეულ წილად, ანუ თქვენ ამბობთ რომ ამ რეფორმაზე, რომელზედაც უცხოელი სპეციალისტები მუშაობდნენ, თავარი ამ ამოცანდა ამოსავალი არის სწორედ ასეთი პრობლემებისგან განეტვირთოს ქალაქი. Რა თქმა უნდა, გასაგებია, მაგრამ ამ რეფორმის ხელშესახებ შედეგს როდის უნდა ელოდოთ? დღეს გვაქვს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ რეფორმა დღეს უკვე ხელშესახები არის და ეს გაზომვადი არის. Პირველი შემიძლია გითხრათ ის, რომ მარტივად ახსაქმელი რომ იყოს 28 წუთი იყო საშუალო მოლოდინის დრო და დღეს მდგომარეობით ჩვენ საშუალო მოლოდინის დრო გვაქვს 18 წუთი. თითქმის ნახევარი, რაც ჰქონდა რეფორმამდე. თუმცა ჩვენი მიზანი არის რომ ეს კიდევ უფრო შევამციროთ და საშუალო მოლოდინის დრო იყოს 7-8 წუთი. აღნიშნული რა პერიოდში გაფთქათ ამას? ეს 12 კვანძი მნიშვნელოვნად შეამსუბუქებს ამ დატვირთვას და მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით 10-12 წუთზე უკვე ჩამოვალთ, როდესაც ეს კვანძები გაიხსნება. თუმცა თქვენ იცით, რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 200 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსების შემოსვლა, რომელიც მნიშვნელოვნად განტვირთავს მგზავრ გადავსებულ ავტობუსებს, ასე ვთქვათ, და მეორე მხრივ აღნიშნული ინფრასტრუქტურული ჩარევაც ასევე მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს მოლოდინის დროებსაც და მგზავრებსაც შეეძლებათ უფრო სწრაფად და კომფორტულად გადაიქცნენ. ძალიან დიდი მადლობა, ვიქტორ წილოსანი იყო ჩვენი გადაცემის